ხშირად მეკითხებიან, რატომ ჯობია კერძოდ სახლის ყიდვა კარკასულ მდგომარეობაში. პასუხი მარტივია. სწორედ იმიტომ, რომ არ გიწევს ცხოვრება სხვისი გემოვნებით. აქ შენ გადაწყვეტ, როგორი იქნება შენი სახლის სტილი, ფერები, სივრცეები და რაც მთავარია, შენ იწყებ სწორად და თავიდან. მინდა გაგიზიაროთ 293 კვადრატი კერძო სახლი წავკიში. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ 10 წუთში თავისუფლების მოედნიდან თქვენ ხვდებით ამ გამწვანებულ და მშვიდ გარემოში. როგორც ხედავთ, სახლის გარე ფასადი დასრულებულია. თუმცა ექსტერიერში ახალი მფლობელის გემოვნების მიხედვით შესაძლებელია დეკორატიული მცენარეების დამატება. გვაქვს 400 კვადრატი მიწის ნაკვეთი იტალიური ელექტროჭიშკრით და ასევე ავტოფარეხი ელექტროავტომობილის დამტენის სისტემით. სახლი არის მწვანე კარკასულ მდგომარეობაში, გალესილია კედლები, დასრულებულია ელექტროგაყვანილობა და გათბობის სისტემა. მიყვანილია იმ კონდიციამდე, სადაც იწყება ყველაზე საინტერესო ეტაპი, ინტერიერი. აუცილებლად ხაზგასასმელია ეს დიდი ვიტრაჟები, დღის სინათლე როგორ ბუნებრივად იფარდება სახლში, დიდი მისაღები სივრცე და სამზარეულო, რომელიც შესაძლებელია გაკეთდეს იზოლირებულად. დავამატებ, რომ გვაქვს ალუტეკის ბრენდის კარ-ფანჯარა და ასევე აღსანიშნავია ბრტყელი გადახურვა, რომელიც საშუალებას გვაძლევს გავაკეთოთ 100 კვადრატი რუფტოფი, რაც იდეალური იქნება თქვენი განსატვირთი საღამოებისთვის. მოკლედ, თუ გინდა სახლი, რომელსაც შენ ქმნი შენი გემოვნებით, დამიკავშირდი.